ჩვენ დაიწყება დილის 6 საათიდან. დრევით, მივით პირიში ყავას. Мы გადავიდეთ ძროხების საწოლად, მოწოდეთ ძროხა, შემოვიტანთ რძეს სახლში. Да, мере выцება хворების მოვლა იქ კვატებია, ციცილა, ქათამია, რაც ყავს, ფრინველები თუ ცხოველები, ყველაფერს მოივლით. Საჭმელი მერე იწყება ისე ახალად ყველის ამოყვანა, ყველივე ამოვიყვანოთ. Да, რა ვიცი, საჭმელს გავაკეთებთ, მივითმევთ. Мере იწყება სარესხეს, ეს ხა იჭურჭელია იქ რაღაც, ეს მთელი დღე საქმე არის. Мере საღამოთი ისევ 6:00-ზე 7:00-ის ნახევარზე მოდის საქონელი, ისევ ახალად იწყება საღამოს საქმეები. Игиве, ისე ძროხების მოწოლა, ისე ხბორები, საქო ფრინველები და ისე ყველს ამოვიყვანთ და ასე ვისვენებთ ღამის პირველ საათზე.